მმობა იმპეჩმენტის მოთხონამდე ჩეველთან საფჭოს წევრების პასუხები, როგორ ჩანს მაუწყებელში მიმდინარე მოვლენები გარეთვალით თემას ჩვენ მალხაშკადუასთან ვაგზელებთ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერთება. მალხაშკადა საერთაშორისო კავშირების საქართველოს სამოქალკო საბჭოს წარმომადგენელია. მალხას, მადლობა კალცემაში მონაწილეობისთვის, იმის რომ მოახერხეთ დრო და ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევისთვის. და სასაუბრო თქვენს მაყურებელს. უნდა დაიწყოთ ივანემ ჩამოთვალა კიდევაც პროტესტის უკიდურეს ფორმაში მისილობა, იმპეчმენტის მოთხოვნა, აი ეს პროცესები, როგორ ჩანს გარდაუმოკლავის თვალით, რაც ხდება, შეიძლება უშუალოდ საზოგადოებრივ მაუწყებელს, მაუწყებელს, რომელიც უნდა მუშაობდეს, მუშაობს და უნდა მუშაობდეს საზოგადოებისთვის. აა პოლო წელიწადში ერთი წელიწადი ჩვენ აქტიურად ვადენებს თვალყურს თუ როგორ ცდილობს ხელისუფლება დაანგრევოს საზოგადოებრივი აუწყებელი ისეთი როგორი ჩვენ გვახსოვს, აა კარგი აქცენტებით, სწორი აქცენტებით, მოქალაქეებზე ორიენტირებული აქცენტებით, ეს დაიწყო ეს პროცესი მათი აკამპანიის იმპლიმენტით აა და შემდგომ გაგძელდა დაუსრულებელი ეს რაღაცა გავდა random-ი მეტაპიან მწთელობას ხო საბოლოოდ მოიყვნათ ის ადამიანი მენეჯმენტში რომელიც გააკეთებდა ხელისფლების დაკვეთას ახლა ასე ღიად ემიტო მსაუბრობ რომ როგორც ჩვენ აბარაუდობდით და წუხდით და გამოვთქომდით რაღაცა ცუდ მოლოდინს რომ ასე იქნებოდა რომ ადამიანების გვარებიც კი გამოვიცანით ვის გაუშვებდნენ პირველად ვის მოაშორებდნენ სამ ინფორმაციო პოლიტიკას რომელ გადაცემას დახურავდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ა დღეს რაც ხდება ტელევიზიაში არის აბსოლუტური გაგზელება ამ ყელაფრისა, რჩება თუ რამდენიმე ასე ვქო თავი ამ განტოლებაში რამდენიმე გამოучნوبي ფაქტია, ხო? მაგალითად თამარ წილოსანის ქმედება, საერთოდ ალბათ ა უნდა დაფიქრდეთ რა არის мотиваცია იმისა რომ მრჩევოთა საბჭოს ინცევრომა რომ მომაც ღიათ თქვა რომ მე ჟურნალისტებთან კონსულტაციის შემდგომ აუცილებლად დავომატებ კიდევ ერთი მრჩევლის ქარცევაძის იმპეჩმენტის მოთხოვნის განცხადებას საკუთარ განცხადებას და ამით შექმნე შეექმნებოდა აბსოლუტურად ლეგიტიმური კანონმდებლობით გათვალისწინებული საფუძველი იმისა რომ მრჩევოთა საბჭოს დაინიშნა გონივრულ ვადაში კანონით გათვალისწინებულ ვადაში შეხდომა და ემსჯელა გამოუცხადებდა თუ არა უნდობლობას გიორგი კოხრეიტეს. აი ეს მওলოდინი როარ გაგვიმართლა არამხოლოდ იმედგაცრუების შეგზნებას მიტოებს, არამედ გარკვეულწილად მიტოებს სხვა კითხვის, არჩეს სხვა კითხვის, რომელზეც ხალბატონი თამარ წილოსანი valdebuliaრონ ღია ეთერით თუ მედიასთან თქვენთან აა გასცეს პასუხი და დაგვისაბუთოს რითი არის ნაკარნახევი ის რომ იმისნა რაც რომას განცხადება დაეწერა და შეერთებოდა გიაქარციაძეს როგორ მანეს როგორ თვითონ დაანონსა და დაປີდა საზოგადოებას პირიქით მოიხოვა პროკავშირებისგან რამდენიმე ასე ვთქვათ მე პირობა დააყენა რომ მას უნდა ქონოდა და დოკუმენტირებული ის მოთხოვნები რომ მანამდილად ეს ადამიანები ეთხოვენ იმპიჩმენტს და ასე შემდეგ. ანუ ultimatum-ის ენით საუბარი, დაახლოებით ultimatum-ს გავდა. ეხლა ალექსანდრე მილორავას უთხრა რომ მოდი ეხლა შენ შეწყვეტეში მშილობა და მე გავაკეთებ ამ განცხადებას და გიაკი გიაკარცევაძის განცხადებას დაემატება, ჩემიც და შემგონე იქთმალეგიტიმური საფუძველი. ცოტა გაუგებარი არის, მაგრამ შეთს როდესაც ვიცით რომ ჩვენ ყავს ნახოთ ჩEqualTo საბჭოში სამი ისეთი ადამიანი, რომლისგანაც ჩვენ არ ველით არც განსხადების დაწერას და გიაქარციოზესთან შეერთებას და არც ბუნებრივი მხარდაჭერას იმპეჩმენტის. ამიტომ მოლოდინი საზოგადოების მხრიდან რომ თამარცი ოსანი ექნებოდა ამ პროცესში მონაწილე ადამიანი და ის დადგებოდა იმ ადამიანების გვერდით, რომლებსაც ძალიან ღია დაფიქსირებაა საკუთარ მოსაზრებას მაუწყებელში მიმდინარე თანამშრომლობა დევნასთან დაკავშირებით, ადამიანების გათავისუფლებასთან დაკავშირებით, საერთოდ საredakციო პოლიტიკის ცვლილებასთან დაკავშირებით, პრიორიტეტების ჩაგდებასთან დაკავშირებით, ხო? აი ეს ყველაფერი მომდინარ გამართლდა და პირიქით ჩვენ ვართ იმერგაცრუებულები. მახს აი წერეთ მაგ საკითხზე მინდოდა კიდევ ის კითხვა დავისო, სწორედ ერთ-ერთი საკითხი દેვაрис მოქალაქეების მხრიდან პროტესტის გზნობა და ასევე ჟურნალისტების პროტესტის ერთგვარი გაכרცლება, ჩახშობა სხვადასხვა მეთოდებით ჩვენ ვიცით როგორც ძინახელი ხელისუფლების ძ ძროს, ასევე ამ ხელისუფლების ძროსაც არის ხომეროდესაც პროტესტი არც ერთი ხელისუფლებისთვის არ არის. ხო შესაწყوبي, აი რატო ვინ ცდილობს, რატომ ცდილობს რომ ამგვარი ფორმებით ხალხის პროტესტი ჩააგდოს და ვისი საშუალებით ცდილობს რომ საზოგადებამ ნაკლებ ინფორმაცია მიიღოს იმის შესახებ რაც რაც ხდია, აი რაც თავ яхსენე დამოუკიდებელი მოქალაქეზე ორიენტირებული მოძრაობა. ვის არაძლევს ხელს დამოუკიდებელი მედია, სწორი წელში გამართული საredakcjo დამოუკიდებლობა, ხო? ეს არაძლევს პირულში ხელს პოლიტიკურ აქტორს, თავარ პოლიტიკურ აქტორს, თავარს იმტომაბო რომ ის არის ხელისუფლების ესწლებაში საქართველოსness, <muchos> რომელსაც ყოველფერი გააკეთა რომ მეეტაცებინა აჭარის ტელევიზია ისეთი როგორიც ის არის. თქვენ გახსოვთ ძალიან აგრესიული განცხადებები რადგანაც აჭარის თავრობის თავმჯდომარისგან, ასევე ქვეყნის არაფორმაალურ მართულად წოდებული ივანი შვილისგან თუ სხვა თანდოობის პირებისგან, თუ როგორ აკრიტიკებდნენ აჭარის ტელევიზიას, როგორ ეძახდნენ ერთ-ერთი ოპოზიციური არქის ფილიალს და რამდენად როგორ დაწყნარდა ეს ხალხი, ხო? ახლა ძალიან კომფორტულად გზნობენ თავს. სხვა და სხვა გადაცემებში არ არის კრიტიკული კითხები მათ მიმართ დასმული დღეს გადავხედეთ თქვენი ტელევიზიის ოფიციალურად თავარ გერც და მიუხედავად იმისა, რომ თორნიკერი ჟვაძე თქვა, ჩააბარა ერთგვარად ანგარიშ უმაღლესabc's пандемиистан გზოლის ძროს დახარჯულ თანხებზე და ზოგადად პრიორიტეტებზე და ბუნებრივია თქვა საინფორმაციო საბაბი ბევრი იყო რომ მისი განცხადებები ნიუსის სახეთ მიეწოდებინა საზოგადოებისთვის დამcharset abgesteleba რომ აჭარის ტელევიზიის ვებგვერდს აჭარის ტელევიზიის Facebook გვერდს კი არა აჭარის მთავრობის ოფიციალურ Facebook გვერდს ვათვალიერებდი იმდენად პოზიტიური ან რაღაცა მიმანიშნებლად პოზიტიური გაგებით იყო გაზიარებული მისი განცხადებები და სწორედ ამაშია საქმე რომ ოდესაც გაზეთები წერენ კარგ ამბებს, რეალურად ქვეყანაში ცუდი ამბები ხდება. ეს ძველი გამოთქმაა, რომელიც უნივერსალურია, ხო? ასე რომ, მასაც უბრალოდ აი პოლიტიკურ განცხადებებს რაც შეეხება, ჩვენს ტელევიზიასთან უკვე მე-12 დღეა შემოჭულობ საქტივისტი და როგორ შეეფასა ეს ფაქტი თორნიკე რიჟვაძემ, ესეც კარგად გავიგეთ პარასკევს. ივარაუდა რომ აქტივისტ წონისკლებასთან დაკავშირებით ნაცვლად რა და მეტყwelებს ამგვარი პოლიტიკური განცხადებები. სამწუხაროდ როდა თორნიკე რჟვას დღეს იგივე გამოიმეورا მან თქვა რომ დიეტისტაცა ყოველთვის ასარგებლოა ის შეურაცხმყოფელი აბსოლუტურიცინიზმით პოლიტიკური უმციფრობით სავსე განცხადება რაც მან გააკეთა თავიზრო რამდენიმე დღის წინ ქართული ოცნების პარტიულ ოფისთან დღეს გამოიმეورا პრაქტიკულად მან არაფრად ჩააგდო რეგიონში მოქმედი 10 ზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაციის მიმართვა რომ ასეთი ტონი მიუღებელი იყო და არა თუ ბოდიში მოიხადა და ნამდვილად მოსახთელია ბოდიში ასეთი ძალიან დამამცირებელი განცხადების გამო მან გაიმეორა ეს ნიშნავს რომ თორნიკერი ჟუაძეს არ აინტერესებს რას ფიქრო მე საზოგადოებრივი ჯგუფები და მას მხოლოდ ვიწროპატეული გათვალაქ შეიძლება ის მართლაც არ ეთანხმება ალექსანდრე მილორავას მოსაზრებებს შეფასებებს არც მის პროტესტიზი არ მაგრამ მისგანვე могусменია ჩვენ რომ ის არის ამ რეგიონში მცხოვრები ყველა ადამიანის უფლებების დამცველი. სად არის მისი ეს განცხადება და რამდენად კორელაციაშია მისი პირველადი განცხადება იმ განცხადებებთან რაც გააკეთა დამცველებასთან დაკავშირებით, ხომ? აბსოლუტურად ძინაამდეგობაში მოდის. შეიძლება ის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არისიარებს მის მოსაზრებას, მაგრამ როგორც მთავრობის თავმჯდომარე, რომელიც ღია ამბობს, რომ ის არის პასუხისგებელი ადამიანის უფლებების დაცვაზე, მან პრიორიტეტად დაასვა პოლიტიკური ვიწრო პარტიული интересида ара александрес ал жантелობაн цицоскле да гмертман нукнес александрес гауртулდეს жантелობის მდგომარეობა титуული ара მხოლოდ ფეხის უფლებების არომადგენლების მრჩეველთა საბჭოს უმაღლესი საბჭოს აჭარის მთავრობის თავმჯდომარის და სხვათა პასუხისგებლობა ჩვენი титуული პასუხისგებლობაა რომ ამ ადამიანმა დაასრულოს პროტესტი უსაფრთხოდ შევეცადოთ რომ დავარწმუნოთ რომ ა მას მის მიერ გაღებული მსხერპლი ხო 12 დღის განმავლობაში ასეთ რეჟიმში ცხოვრებამ მოიტანა საზოგადოების ინტერესი იმის შედაგერ რომ ბევრმა ადამიანმა გაიგო და ვიცი რომ რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაცია უახლოეს დღეებში მოამზადებს განცხადებას დასკვნა სამთემებთან დაკავშირებით და რამდენი განცხადება ყოფილი ძალიან კარგადი ციტთ ხომ როგორც ევროსაბჭოს მედიის მიმართულებით მომუშავე ადამიანებ ადამიანების პრიდანაცვე სხვადასხვა დიპლომატიური წარმომადგენლობის პრიდან კიდევ იქნება ჩვენ არ უნდა მოვდუნდეთ მაგრამ არ ნიშნავს ეს იმას რომ ადამიანები შევწიროთ საზოგადოებრივი აუწყებელი სიტია რა თქმა უნდა ძალიან ღირებული რამ არის მაგრამ ადამიანის სიტუაციის ღირებული არაფერი არ არის და სულ სხვა თუ არაფერი ამის ხაზგასმას მე როგორც მოქალაქე და ამობჩველი და გადასახადის გამხთელი ამ რეგიონში მე ველოდი რომ აჭარის პავრობის თავზმანე ამაზე ისაუბრებდა მაგრამ დღეს ჩვენ და સાუბედუროთ ყველა საუბედუროთ ა მან სულ საპრის პილო გააკეთა და გამოიეორა იგივე დაამამცირებელი პოლიტიკურად, ადამიანურად, ეთიკურად, მორალურად ყოვლად მიუღებელი განცხადება და მე მგონია ყველაზე კარგად ასახავს მის ეს განცხადება რაც გააკეთა ალექსანდრე მილორაოსთან დაკავშირებით, მის პოლიტიკურ ხედვას, მის ასე ვთქვათ, მორალურ მხარეს. მხარეს ერთი საკითხი არის ის, ის რაც გააკეთა, ვთქვათ, მთავრობის თანამდებობაზე ვაჭრის მეორე არის უკვე შედამბავე მე გურს ხომ ჩელოთა საბჭოს, ჩელოთა საბჭოს ხვიდანაც გაცო და განცხადებები ალექსანდრე მილორაოს კუთხით ერთმანეთო მრჩველმა თქვა რომ ძინას არჩევნო გარემოა და ეს ერთგვარი პიარ გაቷ ალექსანდრე მილორავასგან ეს პირდაპირ დაფიქსირდა ჩვენ გვაინტერესებს შემდეგი ხორციოდება თუ არის თქვენი შეფასებით პირდაპირ ან ირიბი დევნა იმ ადამიანის რომელსაც თუნდაც რაღაც პოლიტიკური გემონება პოლიტიკური მიმართულება აქვს აი ასეთი ტიპის განცხადებები თვითონ რაზე მეტყოლებს ასე ჩვენს საზოგადოებას საზოგადოება მთა ყურადღება მიაქციოს ერთ გარემოებას აბსოლუტურად იმეორებდა აჭარის მთავრობის თავმჯდომარის განცხადების პირველი ახალი პირველი ნაწილი, სადაც ის პოლიტიკურ ძენელზე საუბრობდა ამ პროტესტის მაუცებლის ადმინისტრაციის მიერ გაკეთებულ განცხადებას. აბსოლუტურად თანხმობა იყო მესიჯებში, რაც იმას ნიშნავს, რომ ა ხელისუფlevის სასარგებლო განცხადებ განცხადების გაკეთების უკან რა თქმა უნდა ის მაამებლობა დგას, რაზე ჩვენ საუბრობდით, რიის საფრთხესაც შეედავდით, როცა იმპეჩმენტზე იყო საუბარი ნათია კაპონაძეს და შემდგომ უკვე საპჯო საპჯო შემდგომ აღდგენების შესრულის შემდგომ. რა თქმა უნდა, ვხედავთ, რომ ადამიანს ებძვიან, ებძვიან არ ამ მხოლოდ რაღაცა პოლიტიკური განცხადებების დონეზე ებძვიან სოციალურ ქსელში მის дискредиტაციის თილობენ. ადამიანის სახელოში არის თავისუფალი იყოს ამათური პოლიტიკური პარტიის წევრი 2017 წელს თუმ აলেকზандრე მილორავა იყო რომელიღაცა პარტიის პოლიტიკური კანდიდატი არჩევნებში ეს არაფერს არ ცვლის ჩვენთვის და მასო შემოწირულობაა გაკეთებული რომელიღაც პარტიის ასარგებლოდ ეს არის ისეთივე მოხალახე როგორც ჩვენ ყოველანი და მას აქ აბსოლუტურად აბსოლუტური უფლება, კონსტიტუციით გარანტირებული უფლება, გამოხატოს საყოველთაო პროტესტი, ისე, როგორც მას ეს შეუძლია და მას ეს მიეჩნია სწორად, მაგრამ აქ უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის თემა წინ წამოწეულია და იმის თვალდრომ ხელისუფლებისა, მათ შორის უმაღლესი საბჭო რომლისმ, რომლის თავჯდომარე თავის დროზე دەებდა გარკვეულ პირობებს, რომ საზოგადეობრივი მაუწყებელი იქნებოდა აბსოლუტურად პოლიტიკის პარტიული პოლიტიკური ინტერესისგან დაცული ორგანიზაცია და ის ხელშეუწყობა ამას, არც ერთი დამცველი სიტყვა არ გაუგეთებია მას. სად არის სოთნე ანანიძე, რომელიც ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე არ უმაღლეს საბჭოში? სად არის დინო ჭხეტია? სად არის ყველა სხვა ადამიანი, უ მართველი პარტიიდან და რომლებიც არიან რჩეული უმაღლეს საბჭოში, რომლებიც თაბიან ძინაცხოვრებაში თავს გვვაწონებდნენ იმით რომ ადამიანის უფლებათა დამცველები იყვნენ. პარტიული მდგენელი უფრო უფრო ნიშნолоვანია ამ კონტექსაში, თუ ადამიანის უფლებება და ჯანმრთელობა. სხვა თუ არაფერი, მათ შეეძლოთ ამ ადამიანთან მოსვლა მისი ჯანმრთელობის მოკითხვა შემცтелობა იმისა რომ ეპოვნnats საერთო გადაკვეთის წერილები ან გარკვეულწილად რაღაცნაირად შეიძლება ერთნათ ფორმატი სადაც ვიქნებოდით ჩვენც არასამთავრობო ორგანიზაციების და ბოლოს და ბოლოს განიხინებოდა თქუათ ის პრობლემატიკა რომელსაც აყენებს ეს ადამიანი და 12 დღეა შიმშულობს ამის გამო ამიტომ განვბობ რომ ეს არ ამხოლოდ პოლიტიკური პარტიების პოლიტიკური მრავლე პარტიის პასუხისმგებლობა, ჩვენი პასუხისმგებლობა, თითოეული მოკავშირის. ხანდახან ვფიქრობ, ჩვენ როცა, თქვა, სახში მივდივართ, საძილს ვიმზადებთ თუ ტელევიზორს უყურებთ, ვფიქრობ იმაზე ალექსანდრე მილორავას ახლანდელი მდგომარეობა ჯამთლობის და პერიოდულად ხოლმე ვაკითხავთ რომ იმისთვის დაგვწუნდეთ რომ ეს ადამიანი ნამდვილად კარგად არის, იმიტომ რომ თუ ამ ადამიანის ჯამთლობა საციხის საფრთხე და დემოკრატია თუ ასე გაგზავდა ეს ფაქტი იქნება, მაშინ ყველა პასუხისმგებლობა იქნება. ამიტომ chosen gushin rotsa shevkhdit mrchevotasabchos tavznomares romelis gadioda televiziis shenobidan rotsa visaubret ratkmaunda me aravs armou utsodeb ro kanonis gverdisavlit rame ganikhilos ratkmaunda daushobelia ragatsa precedents shektna rotsa erti mrchevlis ganatsadebis sapudzualze ikneba ამ პრეცედენტი რომ განიხილებოდეს იმპეჩმენტის საკითხი. ეს ყველაფერი გაწერილი არის მაუწყებოთ აქცევის, მაუწყებელთა, მაუწყებლის შესახებ კანონში და ბუნებრივია ეს ყველა დათქმარიც მოცემული ყველანაირი საშუალება უნდა ვიპოვოთ დიალოგისთვის და იმისთვის რომ ამ ადამიანებმა შეწყვიტო შიმშილობა, იმიტომ რომ ახლა ყველაზე მთავარი არის პრიორიტეტიული არის მისი ჯანმრთელობა. სხვა დანარჩენი როგორც ალექსანდრემ გითხრა მალხას საუბრის დროს უჭერდა უკვე საუბარი. ბუნებრივია პასუხისმგებლობის საკითხი გამოხმაურებები ასე თუ ისე განვიხილეთ თემა ძალიან ვრცელია და უფრო მეტ დროს საჭიროებს თუმცა ასე ძალიან საინტერესო თავად მოთხოვნა იმპეჩმენტის მოთხოვნა აი ამ მოთხოვნაზე და თავად ფაქტზე ბერკეტზე როგორც იმპეჩმენტზე რო ვისაუბროთ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის არსებობის პერიოდში სულ სამჯერ იყო მსგავსი პროცედურის დაწყების ასე ვთქვათ მაგალითი ორჯერ სოსო სტურულა ერთ შემთხვევაში, თუმცა ეს არ მისულა კენჭის კენჭისყრამდე და შემდეგ უკვე ნათია კაპანანძის იმპეჩმენტის პროცესი, რომელიც შედგა, ასე ვთქვა. აა თავად ამ იმპეჩმენტის ბერკეტის არსებობა რაზე მიგვანიშნებს, რა ვითარებაზე მიგვანიშნებს, რას გულისხმობს. ჩვენ მივედით იმ საკითხთან რომელზეც საუბრობთ უკვე წლებია. პრობლემა არა იმპეჩმენტის ბერკეტის არსებობა კანონმდებლობაში, არამედ ჩევოთა საბჭოს და კომპლექტების წესია, რომელიც პირდაპირ არის მიბმული ა პოლიტიკური პარტიების გემოვნებასთან და კოტირებასთან მე ვფიქრობ რომ და მე არ ვარ მარტო ამ მოსაზრებაში ისევე როგორც ეს ჩემი პირადი მოსაზრება ამას ხას ხუსვმ და ამ შემთხვევაში არ გამოვხატავ ორგანიზაციის პოზიციას ეს არის ჩემი პირადი ა მოსაზრება როგორც მოქალაქეს და საზოგადოებრივ მოწვნების გულშემატკივრის, რომ კოხრეიძის იმპეჩმენტი აუცილებელია, ასევე უნდობლობა უნდა გამოიცხადოს ძველთა საბჭოს ახლანდელ შემადგენლობას, იმით რომ ის ვერ ართმევს თავს დაკისრებულ მოვალეობას და მესამე, სასწრაფოდ უნდა დაიწყოს მაუწყებლობის შესახებ კანონის იმ მუხლების ცულებებზე მუშაობა, რომლითაც კვოტირების სისტემა დაიფუძნება არა პარტიული მიკუთვნებას, არამედ პარტიულ წარდგენას, არამედ ხალხო დამცველის ინსტრუ სახოხო დამსწოლის აპარატს და მის ინსტიტუტს ეკნება პრეროგატივა შესთავაზოს კანდიდატები შერჩეული განცხადებებიდან და შემდგომ მათი ყვაროს კენჭუმოყლესმა საბჭობ. ჩვენ მუდმივად გვექნება ასეთი კრიზისები აჭარის მოუწყებელში, იმიტომ რომ იქნება ვიღაცა ისეთი კანდიდატი შერჩეული დირექტორად, რომელიც ამათო პოლიტიკურ მხარეს საზოგადოებრივ ჯგუფს არ მოეწონება, მაგრამ ოდესაც შერჩეულთა საბჭო დაკომპლექტება არაპარტიული ამ სიმპათიისა და ანტიპათიის, არაპარტიული მიკუთვნების თუნდაც ან კვოტირების წესით არამედ მას იქ იქნებიან სანდო რეგიონისტვის ძალიან ბევრი კარგი საქმისკეთებელი ადამიანები, რომლებსაც აქვთ გამოსტინლებო პროფესიული და მათაც ძალიან კარგი კავშირები და ასე თქვათ, გარკულწილად ხედვა, როგორი უნდა საზოგადოებრივი მოუწებელი. როგორც კი პოლიტიკური ვიწრო პოლიტიკური პარტიული ინტერესები ჩამოშორდება მჩევოთას საბჭოს კომპლექტაციას და საბჭო იქნება გაცილებით უფრო მაღალპროფესიული და ნაკლები კითხვეები გაჩნდება მათ გამოსტილებასთან მათ პროფესიულ ხედვასთან მათ მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით პარტიული მიუკერძოებლობის გულისხმობთ. ჩვენ არ გვექნება ასეთი კრიზისები მოუწებელში. ამიტომ ეს სამი პუნქტი არის გასავლელი. ახლა რეალურად რა და როგორ მოხდება და რა მოლოდინებია? კიდე სხვა თემა არის, მაგრამ ფაქტია რომ თქვა კონკრეტულად მხოლოდ ამ ამ ჯაჭუჯან ჯაჭუიდან ერთი გოლის მოცილება არ არის პრობლემის გამოსავალი, ფუნდამენტურად დასაჭერია თულები. მოხს ბოლོ་კითხვით უნდა გადმოვიდეთ თქვენთან რაც შეეხება ჩაუთსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსსს დასაქმების საქმიანობას, ასევე მათ პასუხისმგებლობას და მორალურ მდგომარეობას თუნდაც როგორც პოსტპანდემიად, ასე პანდემიის პერიოდში. კონსტანტა ვისაუბრეთ მის შესახებ თქვენ როგორ ხედავთ მათ ფუნქციამოვალებებს და ასევე ჩვენ ვიხლეთ განცხადებები როგორც ალექსანდრა ალექსანდრომილოროვას ხუთით ასევე თქვენ თქვენ პოზიცია გიორგი კონრედესთან დაკავშირებით თუმცა სოსოსტუროამ მადლობას კი გადაუხადა ჰეშტეგის ეთერში მას გაწეული საქმიანობისთვის აი მათ საქმიანობას ერდგვარდ როგორ შეაფასებდით ადეკვატურია თუ არა იმ პროცესების მიმართ რაც მაუწებელში და მაუწებობთან მიიმპნარებს და ამით დავაკავშირებ მე გუშინ მკითხე ჩევოტას აპროს თავზდომარეს რომ თუ აა ძინა მენეჯმენტის პირობებში ერთი თანამშრომლის გაშובასთან დაკავშირებით იყო ნათია კაპანანტის იმპეჩმენტის საფუძველიას, ასე ვთქვათ, გაწერილი, ხო, დოკუმენტში, რომელიც, გასაოცარია, წარმოგენეს გიგო ჭათიშვილმა და ირაკლი დარცმელიძემ. ამ შემთხვევაში 13 ადამიანი უჩივის გიორგი კოხრეიძეს. უჩივის მათ შორის იმ პერიოდში გათავისუფლებაზე, როცა ქვეყანაში და სოფლიოში პანდემია იყო. მორალო მხალეზე არ ვსაუბრობ. აა ყველასთვის გასაგებია, თანამშრომლობას როცა უშობ, მაშინ შესაძლოა ადამიანები პრაქტიკულად იბძვიან გადარჩენისთვის და ყველანი ჩაკეტილებები არიან სახში და პრაქტიკულად ყველასთვის ბუნდოვანია რა იქნება თუნდაც ორი კვირის შემდგომ. ამ მორალურ ხარზე არ ვსაუბრობ, ამ საზოგადოება მე მგონი გამოუტანა ამას. განაჩენი და ბეჭჯერ იქნება ეს საუბრის თემა ძალიან სამართლიანადაც, მაგრამ სამართლებრივადაც და წმინდა იურიდიული თვალთახედვითაც საერთო დაუსაბუთებელი ბძანებებია რაც არის გამოცხებული და ამიტომაც არის ისინი გასაჩივრებული შესაძლებლში ჩვენ დავინახეთ რომ პრაქტიკულად ადამიანებს გამოხატვის თავისუფლებას უზღუდავს გამოხატვის თავისუფლებას გამოხატვის თავისუფლება შეუზღუდა ძალიან ბევრი ადამიანს გიორგი კოხრეიძემ აა და როგორ შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი შეიძლება უკეთესი გახდეს ვიდრე ის იყო რამდენიმე თვის წინ, როდესაც კოხრეიძე აქ არ იყო. ماشي, როდესაც თავად მიჟურნალისტებს უზღუდავს აა გამოხატواس სიტყვის თავისუფებას და როგორ შეიძლება ამ ამ ადამიანებმა თქვათ აკრედიტ კონდ ხელიისუფება არგუმენტირებულად, ماشي, როდესაც თვითონ არ გზდობენ თავს დაცულად. ჩეოთა საბჭოს რაც შეეხება ვერცეთ ფაქტს ვერ დამისახელებს ვერცერთი მრჩეველი გულისფوب ქართული ოცნების კოტიტარჩეულ ადამიანებს როდის დაინტერესდნენ ისინი ან ნათია ზოიძის ან ნათია შავაძის ან მაგალითად ხშორნაღლონტის მალხაზრეგფიაშურის თუ სხვათა და სხვათა გაშვევის ან გადაადგილების გამო შედა სამსახურებში ვერც ფაქტს ვერ დამისახელებთ ვერც საჯაროთ და ვერც პრივატულად იმიტომ რომ პრივატულადაც რო შეხვდოდნენ ამის შესახებ ჩვენ გავიგებთ ეს ადამიანები რისთვის არიან archeolebi რომ მხოლოდ საყოველთაო ინტერესები დაიეთმაყוףულან, რომელიც არ გამოვიცხა, რომ შეიძლება გარკვეულწილად პოლიტიკას უკავშირდებოდეს, - ავარაუდოთ, თუ იმისთვის, რომ მაუცებელი ფეიზზე დადგეს და უკეთესი იყოს ვიდრე არ შემობდ. ამიტომ, მეგობრებო, საზოგადოებას მომმართავ, რომ ეს მაუცებელი ხო არ არის მხოლოდ შენობა? და რომელზეც ფათაშური ძალიან საინტერესო იყო თუ გამოვახულეთ ყურადღებას რომ წლების განმავლობაში გახსოვთ ნათია კაპანაძის მენეჯმენტის დროს რამდენად პრობლემური იყო მულოპარაგებების შენობის გამოცემასთან დაკავშირებით დღეს თორნიკე ჟვაძემ განაცხადა რომ პრობლემა არ არის უკვე აღარ არის პრობლემა პერიფრას ვაკეთებ რომ აუცილებელს გადავწეთ ჩვენს ჩვენს ბალანსზე არსებული კონებ რომელიმე შენობა რომ იქ მოეწყოს მოეწყოს ახალი ტელეტელევიზიო სივრცე ხო ანუ ნორჩა უკვე ტელევიზიისთვის შეიძლება თუ რომელი ახალი შენობის გადაცემა რატომ არ იყოს შესაძლებელი ძინა მენეჯმენტის ძрос აი მარტივი ლოგიკური კითხვა ხო და მე ჩემს კოლეგებს და მეგობრებს ვთქოვ რომ ამაზე ծურადება გაამახვილონ იმიტომ რომ პრაქტიკულად დღეს თავრობის პირველი პირობა ის რაც რისკენაც მიიმultდოდით ამ დენ წლის განმავლობაში რომ რაღაცნაირად მოხერხებულიყო რომ ამ ეს შეენობა შეცვლილიყო გარკვეული პირობებით და ხელისფლებას შეიძინო ინვესტიცია რომ უფრო კარგ დაცულ უსაფრთხო გარემოში გამუშავდეთ დიდი მადლობა მახას ამ საუბრისთვის შეჯამებისთვის იმის შესახებ რომ ახდება შეგნთმა უცხებელში ასევე გარეთ და როგორ აღიქოს ამ საზოგადოებებთან რაც მთავარია პასუხისმგებელი პირები ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ მახას კადრულ საერთაშორისო გამჯვრალობა საქართველოს სამოქალქო საზოგადოების კოორდინატორი იყო ჩვენ გემშვიდობობები და ვნებრელა წარმატებებს გისურვებთ მახას